თბილისში ცოლის არასრულწლოვან შვილიშვილებს 66 წლის კაცი აუპატიურებდა. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით დანაშაულს სისტემატური ხასიათი ჰქონდა. ბრალდებული კაცი დაკავებულია, მას 20 წლამდე ან უვადო პატიმრობა ემუქრება. მეწყრული პროცესით ყიბულის მუნიციპალიტეტის სოფელ ბუეთში ადგილობრივები მთავარს კადრებს აწვდიან და დახმარებას ითხოვენ. სტიქიამ უკვე გაანადგურა მუნიციპალიტეტის ერთ-ერთი სოფელი კურსები. 50-მდე ოჯახმა დღემდე არ იცის, როგორ აუნაზღაურდება ზიანი. ოფიციალური მონაცემებით იმერეთის მხარეში შემავალი 546 დასახლებული პუნქტიდან ყოველი მეხუთე მაღალი სტიქიური რისკის ზონაშია მოქცეული. ფიქრობ ახალი კაცი კარგ საქმეს გააკეთებს, ის კარგი კაცია. 3 დღის შემდეგ ასე გამოეხმაურა ტრამპი უგრეთში ჩატარებულ არჩევნებსა და მადიარის გამარჯვებას. ამერიკის პრეზიდენტმა აღნიშნა, რომ მადიარი ადრე ორბანის პარტიის წევრი იყო და მსგავსი შეხედულებები აქვს იმიგრაციასთან დაკავშირებით. ფიქრობის კარგი იქნება, ამბობს ტრამპი. გერმანიასთან გაფორმებული 4 მილიარდიანი ხელშეკრულების შემდეგ ზელენსკი ნორვეგიის პრემიერს შეხვდა. ოსლოში მხარეებმა ხელი მოაწერეს დეკლარაციას თავდაცვითი პარტნიორობის შესახებ. უკრაინა და ნორვეგია შეიმუშავებენ საერთო სამხედრო წარმოებას, ასევე გაივლიან ტექნოლოგიებსა და ერთმანეთს საწარმოო შესაძლებლობების გაძლიერებაში დაეხმარებიან.